უცხოებათა შორის საბჭოს გადაწყვეტილებით ღია სივრცეში პირბადი სტარება კვლავ სავალდებულო ხდება. მკაცრდება მონიტორინგი კვების ობიექტებზე, რაც შეეხება იმუნიზაციის პროცესს. ავლაბრის ტერიტორიაზე ვაქცინაციის პუნქტი გაიხსნება, სადაც 10-ზე მეტი სამედიცინო ბრიგადა იმუშავებს. ამ დროისთვის სულ აცრილია 831815 ადამიანი. ბოლო 24 საათში ვაქცინა 25083 ადამიანმა გაიკეთა. Nino Argulyani guvertsdeba pirdapir eterši da is uqebata shorisi sabchos gadaqotelebs detalurat gaqvatsnobs. Netia dghevandeli gadaqotelebit kveqnis mashtabit ghia da dakhurul sivrceebshi pirbadi stareba savaldebulo xteba kveqanashi gartulebuli da gauaresebuli epidvitarebis fonze jandatsvis ministri da davadebata kontrolis eronuli tsentris khemtsvaneli mosakhleobas masobrivi vaktsinatsiisken kidev ertkhel mouzodebs is rom vaktsina gvitsavs amaze tavad statistika metqveles dgheis mdgomareobit aktiuri shemtkhova 50000-ze meti Kedam pacientebis or 95% artseti dozit atsrili ariqo danarcheni 5% ki natsili erti dozit iqo atsrili natsili ki ori dozit aghsanishnavia isits rom atsrilebshi COVID-19 rtuli formebit ar mimdinareobs shesabamisad es nishnavs imas rom vaktsina mokmedebs da dges rogorc mtavrobis tsarmomadgenlebma asave tavarma epidemiologma soret amaze gaaketes aktsenti da rogorc ukve gitkharit mosakhleobas kidev ertkhel უწოდეს მასობრივი ვაქცინაციისკენ. Ჩვენ გავაკეთეთ მოკვლევა, ვინაიდან უკვე საკმაოდ დიდი რაოდენობა მოქალაქეების არის აცრილი, მოგვეცა საფუძველი, რომ დაგვედგინა თუ როგორი არის წილი ჰოსპიტალში მოხვედრილი პაციენტების, ვინც უკვე იყვნენ ერთი ან ორი დოზით აცრილი და აქ კომპონენტში გამოიკვეთა, რომ ერთი დოზით და აცრილებში განურჩევლად ვაქცინისა კლინიკაში მოხვედრილი არის მხოლოდ 2.85%, ხოლო ორი დოზით აცრილი პაციენტების 2.13%. კლინიკაში დღესდღეობით მკურნალობას გადის 95% იმ ადამიანების, რომლებსაც არც ერთი ვაქცინა და არც ერთი დოზა არ ჰქონდათ ჩატარებული. ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსმევს, თუ რამდენად ეფექტური იარაღია ვაქცინაცია COVID პანდემიის მართვაში და ინფექციიდან თავის დასაცავად და აქედან გამომდინარე, მე კიდევ ერთხელ ვთხოვ ჩვენს ყველა მოქალაქეს, გააქტიურდნენ და მიიღონ გადაწყვეტილება, რომ ჩაერთონ ვაქცინაციაში და ინტენსიურად რად გამოიყენონ პირბადე. ჩემი პროგნოზით აგვისტოს ბოლოს ჩვენ სადღაც 650.000-ს გადავაბიჯებთ და სექტემბერში ეს უნდა ავიდეს აუცილებლად 800-900-ამდე და შემდგომ კიდე ოქტომბერში ერთი ამდენი, რომ ამ სამი თვის განმავლობაში როგორც მოგახსენეთ, სულ მცირე სადღაც 2.5 მილიონი აცრა ჩატარდეს, რომ აი თუ ამას გავაკეთებთ 2.5 მილიონი აცრა, ეს ნიშნავს 1.2-250.000 ადამიანის აცრას, ჩვენ სერიოზულად გავტეხავთ ეპიდემიას წელში. 150.000 ფაიზერი დევს დღეს პირველი დოზისთვის, 120.000 სინოფარმი დევს პირველი დოზისთვის, 500.000 სინოვაკი დევს პირველი დოზისთვის, 15.000 ასტრაზენეკა დევს პირველი დოზისთვის. ამიტომ ყველას კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ ვინც არ ბრძანდებით აცრილები, რომ მიბრძანდეთ და აიცრათ. იმიტომ რომ აცრაზე გადის დღეს პანდემიასთან ბრძოლის მთავარი ხაზი. ინფიცირებულთა გაზრდილი მაჩვენებლების პარალელურად სასიხარულოა ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც აცრის პუნქტებთან დილიდან რიგებია. ჩვენ ახლა ტექნიკური უნივერსიტეტის მიმდებარედ ვიმყოფებით, სადაც დილიდან არის ამ დრომდე რიგები, ადამიანები იცრებიან და ასევე მოუწოდებენ სხვებსაც მიიღონ მსგავსი გადაწყვეტილება, ვინაიდან როგორც აქ მყოფები ამბობენ, ეს არის ერთადერთი გზა დავიცვათ საკუთარი თავი და დავიცვათ გარშემო მყოფები. Ამდენი იღუპება და რა უნდა ქნა? აუცილებელია, ყველამ უნდა აიცრას აუცილებლად. ყველას ურჩევ ის ყველანაირად რომ გაიკეთონ. ეს არის ერთადერთი დაცვის მიზანი, რომ დავიცვათ თავი და გარშემო მყოფები. თავის დაზღების მიზნით აბა ხო უნდა ვიცრა, მაგრამ რა უნდა მექნა? რო არ შემხდეს, ან სხვას არ გადავდო. ქრონიკულად დაავადებული ვარ და ექიმმა მითხრა, რომ ავიცრა და მეორე თავიდან შეში მქონდა, მაგრამ ახლა ნამდვილად ყველას ურჩევ, რომ მოვიდეს და აიცრას. ხალხი იხოცება და ყველამ უნდა აიცრას, რომ თავის თავს გაუფრთხილდეს და ჯანმრთელობას გაუფრთხილდეს, ასევე ოჯახის წევრებს და ყველას, რომ გაუცითოცხლი შევინარჩუნოთ.
აუცილებელია, რომ საკუთარ თავსაც გაუთხი და გვერდში მყოფსაც. ამიტომ ელემენტარულია. გავაკეთე ესეთი არჩევანი და ძალიან კმაყოფილი ვარ. Bolo 24 საათში 25000-ზე მეტი პირი აიცრა. Მედიკოსები ამბობენ, რომ თუ კი უფრო გააქტიურდება მოსახლეობა, ასეთ შემთხვევაში უახლოეს პერიოდში ქვეყანაში COVID პანდემია დამარცხდება და ასევე დამარცხდება, გამოიმარჯვებენ ის ადამიანები, რომლებსაც COVID ვირუსი შეხვდებათ. Სწორედ ამიტომ ისინი, როგორც უკვე მოისმინეთ განცხადებებიდან, მოგვიწოდებენ ვიაქტიუროთ და მივაკითხოთ იმ პუნქტებს, სადაც აცრა შესაძლებელი. Ațra, ține să registrați tățari și să-ți lebeli de asemenea și guzli a avițrat registrații zgarășeți, cu ecnis maștabit, ara e tip puncti, a gaxni lider, o gorț trejan, da sus ministr Magan Marta Daganat Hada, uahlo esperio, ci ase tip puncti gaixneba, aula barșiți.